მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მივარჩიე 27-ი ამ ვიდეოში ხილავთ მოკეთ მეგობრებო, ესე იგი და მალე მანქანებს უბრალოდ თან ერთად ნიუ. ხო და მოკეთ მეგობრებო, ეს ვიდეო ცოტა ყველამ დაალიქით გამოიწერეთ. ჩემი არხი ნუბის არხი მოდით ავიყვანოთ აი ეს ვიდეო ზუსტად მეგობრებო 1500 ლაიქზე. გლიჩეთ ყველამ ლაიქის ღილაკებს და გამოიწერეთ ჩემი არხები მეგობრებო 54000 გამომწერზე. ძალიან ცოტა გვაკლია ასე რომ აი ამ ვიდეოს მე ავიტყვიჭველი დაალიქით და გამოიწერეთ არხი ყველა ვარენს. დღეს მალავთ მეგობრებო ჩვენ აი ესეთ მაიმუნობა ჟიგულიებს, ანუ ძველ მოდელია მანქანებს მეგობრებო, ძველი მოდელი მანქანები გქოთ თქვენ როგორც ხედავთ და აი ამ ყველაფერს დაუმალავთ აი აქ მეგობრებო თქვენ როგორც ხედავთ და მოკეთ ნუ პრაფერი გინდა აბა თქვი მწვანეა მინერ ტენსინ დატუნინგებულებია აბა ხო და მოკეთ მეგობრებო გლიჩეთ ლაიქის ღილაკებს და ხე ბიჭო რა დატუნინგე ნუ სიმინე დატუნინგებული ჟიგულიები აქ და მე კიდე რა ვიცი რა მაჩენი აი ფერები აი ესეთი ხო და მოკეთ 34-ია მეგობრებო არა 44-ია უფრო სწორედ 44-ია და 50 ხრამდე let's go ნუ სროლა შეულია სროლაც შეუძლია ყველაფერი შეუძლია და ჩემსაც არაფერი არ შეუძლია მეგობრებო აი მალავთ აი ასეთ კალაკჭი რაღაცა ნახოთ აბა როგორი დამალვები გამოგვივა ასე რომ ავიყვანოთ ეს ვიდეო 1500 ლაიქზე ვიჭლი წინა დამალე მიმენა ჩემი კაი 4 საათში 900 ლაიქი დადო და დავი დავალა იქოთ ვიჭლი მეგობრებო ოკეი პროსტა მე ხა ზონ მოგრატ რადგანაც მინდა და აბა ერთი სადოთ აი ასე ოკეი ეს პირველი დაუმალე ძლივს დაუმალე იმენა გადავდივარ მეორე სკემ მეგობრებო ეგრევე დაჯი დაჯი ჟიგულიზე ვერ ჩტები ნუ რაღაცა ტოტემი გადაკეთებული რომ ვერ დაბჭდე და მომიგო სუდი კარებია თუ რა ჭესა რაღაცა ჭირს მაიმუნობა მეგობრებო აა ვიპოვე შენი მანქანა უკვე მანდინდა და შენს ერაც მოერა კაი ეს ერთი ეს მეორე დავმალე მაგრამ ის ერთი შესაძლებელი რადგანაც მაქვს ეხა უნდა მივიდე შეცვალო უნდა გავიდე დავაი ოკეი ეს ერთი იპოვანობმა აი მეორე სკენ გადავიდე ეს ისე უნდა შეცვალოთ ადგილი აი ამის მეთქი ვერ დაინახავს ხო არ ეცოდინება ეს რკა და თურმე ნუ ზეპირატიცის ხალხნო მე არ დავმალეო მან ხო ხედავთ მეგობრებო ოკეი ეს ერთი ესეც ჩემივე სტრატეგიით კიდე მომიგო აბა რა გეგონა შენობაში ამე ახალი მოიფიქრე კაი ახალიც უნდა მოიფიქროთ როგორც ჩანს მეგობრებო თორე ნუბს მასე ვერ მოუგებთ კაი let's go გადავიდი შემდეგი სკემ მეგობრებო შემდეგი სკემ თორე ძალიან უკან დავრჩი არა ნუ შენც ვეღარ მალავ თუ ძალიან გრანდიოზულ ადგილებს ძალიან გრანდიოზულობა სიო ხალხო ასე რომ დაალე იქით რომ მეც ვიპოვო რაღაცა მაგარი ადგილი იმიტომ რომ ვეღარაფერს ვერ პოულობ და დაი წიმაც და დაიწყო ასე რომ გლიჩეთ მეგობრებო ლაიქის ღილაკი ატო წიმს ხოლმე ესე ხო და ბიჭი რო ავიწყდებათ ლაიქები მაგიტო და ეხა რო არ დაავიწყდებათ ეგრევე გამოსწორდება. აუ, აქ სადღაც garage play მახსოვს, ნუ ბრატომღაც და დაალაიქეს, ნუ მამასობაში. ნუ პო. იცია, აი, მე ჩეთერი გამომწერები ხოს, ნუ. ჩეთები არიან. აუ, ბანი არ დაიდოთ, ფრთხილად იყავ. ფრთხილად იყავით ხახ, ნუ ბანი არ დაგედეთ. სიო, ესეც ასე. აუ, ეს ძალიან მაგრად დაუმალე. ამას იპოვისნით, ა? ნო, აგას ვერ იპოვე. ვერა სტროსერი პოვი სნუპი კაი წავედით ბოლო ერთი გამანქანა დამჭერ და მე ვსიო შენ ყველა დამალ ა შენც ერთი დაგჭერ ნუ დავაი რაღაც დღეს ძალიან უბრალოდ მალავ ნუ სტრაფი არა ხარ რა რაღაც დღესა ჩამორჩი ტემპი დავაგდე რა ტემპი დააგდე აშკა დაბერდი უკვე რა მე აშკარდი გამბავა აх, სად დავმალო აი ეს ბოლო, მინდა რომ ძალიან მაგარ ადგილზე დავმალო, პროსტო ძალიან მაგარ ადგილზე ვეღარ პოულობ და ძალიან ვიმეშლებო მე, რა ხო ხდები ნუ? რა თუ იშლინე, არ დაყვეგან იმით, ა? სად შეიძლება? არა, მანდე თქვენ მქონდა დამალული და მეორეთ არ დავმალო, იმიტომ შევიდა პირდაპირ ეგ ადგილი შეამოწმა და აზრი ხა მე მანდრო დავმალო ისევ. არანაირი აზრი არა. არა ნაირი აი თვითონაც იძახის აზრი არა ჩვენ ბოშენო
აუ ესე ზონა არ არის თორე რა მაგარი ადგილი იყო რა კარჩი ნუპის მანქანა რადგანაც მწვანეა მეგობრებო ერთი ყველა ვარიანტი იქნება ბუჩკ პლეი ეგრე მგონია გული ეგრე მგრძნობს და რა ვიცი ნახოთ აი სად შეიძლება რომ დაუმალო შე რა ქენ დამალე კი დამალე ოკი დიმინე ზონას 1 სანტიმეტრით გავწდით ჩემი კაი აუ ყადაო მინე გადაობა ფლეებს ვაკეთებ ნუ აი ეს ნუბურად დავმალო თორე დანარჩენებს ვერ იპოვე და ერთი ნუ ფლეი ხონდა დავდოთ ხალხო თორე ნუბიც ხონდა მოიგოს რა მინა ერთი მაინც ხონდა იპოვოს და ეგრე ღორი კი არა ვარ ყველა რო წავიდე სადა ხო ბაუნს ბაუნზე ეს შენა გაკაჩერებული აქ გზაზე აა მიტი შეცალე შენუბში აა იჭედა აიჭედა მაგრამ სიზავდა სიო ეკარი აა მაიც სპაუნზე არა ხე მით დამარდა აი მოკი სპაუნს სანამ ვიპოვით ეხა 100 ნუბის მანქანას ვიპოვით და ჯობია დაველოდოთ აი აქ აი არც ად არ გავიხედოთ და ნუბი მანდრო მივა ეგრევე ჩვენც მივიდეთ და სიო ხახნა თორე ხა იცი პროვარი სანამ დავიწყებთ უკვე ყველას ვიპოვით და ეგრე არ მაწყობს ძმაო აი ხა უცი პოტები დავაყენე სადმე და ეგა სიო მიდი და ტეპე მოვალ სპაუნზე მიხედი არა ჯი შავი მივი ტხოთა უბრალოდ ნუბი ეგარი ნუბ დაჯე ნუ დაჯე კაროჩე ტაიმის გარეშ აა ნუბი უკვე მიუნდა რომ მოიგოს 50-დან 00-ამდე let's go let's go 7 წუთი ვაფშე რა 7 წუთი რეკორდსმენი კი არა ვარ 57-ამდე წავიდე დავაი ოპა დავაი დავაი 7 წუთში გინდა რომ გაგანადგურო აუ დავაი ვაკ თან ეხა ამინდიც ისე მეტროვე მეტრო შეიყვანე მეტროში შენ ჩაიყვანდი ეხა შევამოწმებ არ არის პრობლემა აი ეხა რომელ იმეებს დავაკვირდე აი მეტრო რადგანაც გაიხსენ წინაზეც იგივენაი და თქვა ვა მეტროში ხო არ არის და თვითონ თავისი მანქანა რო აღმოჩნდა აბა ერთი მეტრო დიდყვილად არ ვიცი მეტროში იმედია მეც ხა ყვილად მართლა არ ვიცი მეტროში კარარი არც კარარი გამიშვი თუ შეიძლება თუ შეიძლება გამიშვი მეტროში ხა საადამნე გასა შე აუ ასე ბლომად გაიყვანდა აი ერთ გავიდით იმედია მეტროში ტყუილად არავარ მართლაც ნიო აუ ტყუილო აა შენ არ დაგიმალია აი უკან ხარო ნახო ანუ ეს ტყუილად იყავნი რა აუ მეტროში დრო დავკარგეთ 3 წუთი იმენას იო რა 1 წუთია ჯიგასული ნერვი ტროში მეტროში აი არ ეკითხო შეიყვანდი მეტრო აუ ოქოცარ კაროჩ მეტროში არა გაკ უილათ ვეძე და მითხრა ეძე ეხლა უნდა მითხრა აუ ხალხო გავათენო დალიქ და გათენდეს თორე ვეღარ ხედავ რა ხდება რაჭის ამ ამინდებს იმე კაცე შემოვარდა ჩინჩინა და აურია ყველაფერი რა ხალხო ჩინჩინა თუ გიყვართ კომენტებში ჩინჩინა დაწერთ აბა თუ მაგარი წავიდე სადვეძებო პროსტა აი აქეთ ახი მაღაზიები არის აქ შეიყვანდა აი ამ მაღაზიაში მეტროს და მაღაზია ხო არის აქ რატო არ შეიყვანი მეტრო ვახ ერთიც ვერ უნდა ვიპოვო თქო და ერთი ვიპოვე ზუსტად ჭერფლი ნუპის ნუბობა ჭერფლი კაი ეს ჭერფლი რადგანაც ვიპოვეთ მეორე ჭერფლისაც ხო არ ვიპოვით ნუ რა სიტყვი?
ვერავა მოღამით, არა როგორ ანა და თიხსნება. მოიპოვერჩი. საიდან იპოვე, რომელი იპოვე და აქ? ჩერფლეი. ჩერფლეი. ანუ ბის მანქანის ფერია ნახეთ რა. წვანე, ან წვანეში ძმაო. აუ შენ ხარ რაღაც წვანე ადგილები ეძები 1 საათი არ წუნებული ვარ თან ისე დიდხანს გაჩერდი რომ რა ვიცი რა 1 წელი გავიდა. ხო, ხა საინტერესო, უნდა გავიხედო ვაფშე. ო, სპაუნის წინას ყოფილა პირდაპირ მანქანა. ოპა, ეგ შენი მანქანა არისო მე რე? ჭერფლეი ხო, ჟიგულის. რამდენი ჭერფლეი აქვს ამზახიდას, ბიჭო? მე იშია ვიღაც. ხო, იმენ რა, უბედურება. აუ, აკეთო შეიყვანო. მე აქ არ დავმალე ძალით და მეთქი ნუ მარო დამალოს რა. ну пцац су арак дамаули ტყუილათი საუკენი ძმაო ტყუილათი ჩალი ჩე ამდენი ხანიტო აუ ტყუილათი ჭერფლეები ტყუილათი ჭერფლეები მართლაც ძმაო არ არის იმენა ვაუ სოთამალი აქვს ამდენი მანქანა ნუ ჩერმენი გახდი უკვე ჩემი გაიდო Let's go. ვიცი. ო არ ვიცი, ქვევითონ დავეძებო თუ ზევითონ დავეძებო უკვე რა. უკვე. ისეთი ტონის პროები გავხდით რა, რა ვიცი, რა უკვე მართლა არ ვიცი სად როგორ რანაირად უნდა ვეძებო. თან ზევითი ხედები, თან ქვევი თვალსიხილებ, აი ეს გიჟივით რა. ერთი თვალი ზევით, ერთი თვალი ქვევით, რაღაცნაირი დამალოები. რანაირი დამხეხე. ნერი რა ვიცი, თვალი მტკივა უკვე რა ხე. სად დავაკვირდი, არ ვიცი, ზევით, ქვევით, ყირგან. ზევით, ქვევით ფლეი. მინა გიყვარს უკვე შენ ზევით, ქვევით ფლეიები და რა ვიცი უკვე. შეყვარებული ვარ. შეყვარებული. ხარ, მინა ზევით, ქვევით ფლეიები. სატამალე ბიჭო აუი ბო გადელა ჭერფლეი მინდა ერთი აი ერთი ჭერფლეი და მერე უნდა გადავიდე სერიოზულ პლეიებზე რა ცოცო დავიჯერო აქ არ სად არ რიდა აგერ პარკინგზე აქ დაყინებული ვიღაცა სიმენი ჩემი აი ნიელურობა მართლა ძმაო ეს როლე ეს როლე წავედი ტიპში არ დამალე დავიჯერო ტიპი პოეტ ხახმო აი მან რაღაც დავინახე თითქოს ფერი არ არის. ოკეი, ოკეი, ეს ერთი. არა, ეს ერთი არა, ეს მეორე ხახნა უკვე. დავაიო. კიდევ ჭერფლეი. კიდევ ჭერფლეი, რა უბედურება. დავაიო, ამ ჭერფლეებით არ დაიღალე. სამიდან ხაინა სამივე ჭერფლეია. რა უბედურება. ვაფშე, ავდეხანს ატოვნდები თუ ჭერფლეებს აკეთებ მაინც. აუ, მე რა ვიცი, მაგარ ჭერფლეის პოულო. და მე თელი მოგება იმაში შენი რომ არ ჩანს უბრალოდ. ჩანს, მაგრამ შენ ვერ ვაკვირდები, ეგ არის თემა. შენ დააკვირდე, თვალი უნდა გახილო, აი ასე და სატარი შენ ბშენ ეგ უნდა მეტყვი. აი, აქეთ პირველად შევდივარ და აქ ნახეთ ეხა ყველას იპოვი ვაფშე. აქ რატო პირველად შევდივარ? აზი არა ვარ, მაგრამ აქ 1-2 მანქანა მინიმუმ აქ არის. იმიტომ რომ მე აქ რატო არ შემოვედი ვაფშე? ვახ. ნომერი გაქვს? აუი, მინე. ეს ბოტებიც გაგიჟდა, ნომერი გაქვს. აი, ერთი მანქანა დამჭა შენი რა. ერთი მაიმუნობა მანქანა. ვახ. სატარი ნუ პოლო ინფო მაინც მითხარი მისწრებდა რა ინფო მითხარ რა ვიცი სად ნახე სად ვერ ნახე რა კაროჩე ერთი პარკინგზე ვიპოვე ესეც შენი ხო არ არის ე რაღაც გაჩერებული გზაზე ესეც მანქანა არის ხო ხო ერთი პარკინგზე ვიპოვე ერთი ჭერზე ვიპოვე სიო საუბრი მენდანი შენ სად არის რაღაც მახსოვს ოპა
აღარ მახსოვს პლეიც არის მეგობრებო, ყველაფერი ერთად არის ღე. აივანზია. აუ აივან პლეი რა. და მე მეუბნება ჭერ პლეიე, ვიცი? შენ სადამ ალავა მდენი ხნია აივანზე და იტყვი. ჭერ პლეის ნათესავია მე აივანი და ის. ტონი მეორეც აივანზე. აუ და მე მეუბნება ჭერ პლეი და ისეთ პლეიებია. და ივანზია რა, ამდენი აივანი, აქეთ ხო არ არის ეს აივანი? აუ არა, სადარ არის დრო, ამდენი გოქ, არა მორჩა, აუ მორჩა დრო, წამორჩა. მორჩა, განადგურდი, წააგი. სამიტური. მოდი, აბა დაცოცხიში ერთი მანახი სად არის? ამეთ. მიდი. აქ. Let's go ხალხნო, სად არის? აი აქეთ ეხა მაიმუნობა ადგიზი არის, არა. კიდევ кайაკით არ არის ხობა? აუ აქ ხო გითხარით იქნება ტო. სად აივანზე ხე ჩემი თუ დავაკვირდი. აუ ნახეთ, აი ძლივს ჩანს ბიჭო, ძლივს დავინახე. თვალი ამით კივდა იმინა რომ დავინახე. რანაირი დამალვა არის ეს იმინა. ვა მეორე სადა აი ძლივს და პიქსელებში დავინახე. მეორე აი ძველი სუადრე მომალოდი ჩეთრების garaში რომ მომალოდით იქა. დაბა. აა ზევით აი ყანე. უბრალოდ მეორე საფუ ზეუკა. აუ. აი ჩემი სადარი არ გაინტერესებს. ის ნახე. რომელი? ეს მეორე საფურზე. იცით კაცო, ეგ ყველამზე პირატიცი. მე ხავს აჩ. აი აქ არის ხა, ხო, ჩემზე კარგად იცის მაყურებელიც, რა. სად მიდივარ აბა? აბა, სად მიდივარ და ახლა მე. ერთი ცალი გოგ დარჩენილი. ერთი მაგას ავიცი, როგორი პო. მაპის გარეთ გავედი? მაპის გარეთ გავედი. აბა, დასაწყისში მიდი, დასაწყისში დაწნოვო. კიდე მაპის გარეთ აკეთ. მოვედი. აი აქეთ. ძა გონი სადღაც ამკეთი. აუ. იქით ვაფშე არ წყופილო მაგრამ. ანსაცმელის მაღაზია სად არის? აუ, სად ყიდინდას? ვაა, მეც არ მახსოვს. არა და სამჯერ ნახე მანქანა. მეთქი არის თუ არა გაქრა თუ. მაღაზიაში იყენია? ო, მაღაზიის შეგნით, აუ, ნახე როგორ შეგნით, რა. ო. და არა და როცა არ მინდა სამჯერ ხედავდა, როცა მინდა ერთხელაც ვერ ხედავ რა უფეთურია. ესერი მაღაზია შედიხარ და ამე თუ ისა მაგაჩერა შესაძლოა შეგიძლი. დასასმელი ის? ხო. დასასმის ეგეთი მაღაზია არ ვიცი, მისი არის აქვია. ბრილიანტების რაღაცე. აბა შეიძლება ბრილიანტი, მაგრამ დასასმელი იყო თითქოს. აბა გოუთუ. არა ბიჭო, ეს არ არის. ვა, ისიც მაგარი ადგილია თო. აი ცო, სად არის ძმო? აა, გერვიტოვე, მოდი, მოდი. ტეპე მოდი. აბა. აი დაო. ვა, ეს არც მოსოდა თუ იყო. ახე, მე. მე შევხედა. აი აქეთ მოდი ხარ. მე აქეთ ნახე აქედა და ის. ხედავ ამას რა პლეი დავარ ხა, პროსტა უკვე აღარ ვიცი. მაღაზია პლეი. მაღაზია პლეი. ყოთა მოკეთე გორი, ოთო მოკეცანთ ეცი და 20 დაალიქით გამოიწოდე. ჩემი არხი ნუბის არხი. გველით არის ჩემი სხვა ვიდეოები, ეგენ საქთა 20 და ბახი და ბახო. ბაი.